საღამშიდობის ეთერშია გადაცემა ჰეშტეგი დღევანდელ გადაცემას წავიყვან ჩვენ მარი ტაკიძე და მარიამ ბოლქვაძე. მოგესალმებით და მოკლედ გეტყვით ჰეშტეგებს, რასაც დღევანდელ გადაცემაში უნდა ვისაუბროთ. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ სტუმარი იქნება შოთა პაპავა, საერთაშორისო ამბების მიმომხილველი. მასთან ერთად მიმოვიხილავთ შტატების საგარეო პოლიტიკას და ასევე იმ ფაქტს, თუ კონკრეტული საერთაშორისო გადაწყვეტილებები როგორ აისახება ჩვენს რეგიონზე. საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენელი გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში წელს ესმა გუმბერიძე იყო. ის სიტყვით კომიტეტის ხდომაზე 2 ოქტომბერს გამოვიდა. დღეს ესმასთან ერთად კიდევ ერთხელ მიმოვიხილავთ ახალგაზრდებისთვის მნიშვნელოვან საკითხებს. გადაცემის მესამე ნაწილში კი ვისაუბრებთ ბათუმში დაგეგმილი რეგიონული კონფერენციის შესახებ, რომელსაც ევროპელი სტუდენტები თავისუფლებისთვის 12 ოქტომბერს მასპინძლობენ. გიორგი სინაურიძე შემოგვიერთდება და გაგვაცნობს დეტალებს კონფერენციის შესახებ. გადაცემაში დღეს ასევე ვნახავთ თათოს რუბრიკის შემდეგ ეპიზოდს, რომლის სახელიც არის ბორბალი. წინ საინტერესო ჰეშტეგების მიმოხილვა გელოდება, თუმცა სანაპირო თემაზე გადავალთ, შეგახსენეთ, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ ასევე Facebook გვერდზე, სადაც შეგიძლიათ გაგვიზიაროთ თქვენთვის საინტერესო თემები და მოგწეროთ მოსაზრებები ჩვენს ჰეშტეგებთან დაკავშირებით. დაუბრუნდეთ გადაცემის პირველ ჰეშტეგს ტრამპის პოლიტიკას. ტრამპის გადაწყვეტილების შემდეგ, რაც გულისხმობდა ამერიკის შეიარაღებული ძალების გაყვანას ჩრდილო-აღმოსავლეთ სირიიდან, თურქეთის შეიარაღებულმა ძალებმა ჩრდილოეთ სირიაში დაიწყო სამხედრო ოპერაცია კოდური სახელწოდებით მშვიდობის წყარო. თურქეთის იერიშის პარალელურად მსხვერპლის რაოდენობა იზრდება სირიის აღნიშნულ ტერიტორიაზე. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში დემოკრატებიც და რესპუბლიკელებიც გმობენ პრეზიდენტ დონალდ ტრამპის ადმინისტრაციას ამ გადაწყვეტილებას. ტრამპის საგარეო პოლიტიკა ბოლო წლების განმავლობაში არაერთხელ მოქცეულა კრიტიკის ქვეშ. ჩვენ შოთა პაპავასთან ერთად უნდა მიმოვიხილოთ ეს საკითხები, რომელიც არის ბერკლის უნივერსიტეტის დოქტორანტი და ძალიან კარგად იცნობს იმ თემებს, რაც ეხება ამერიკას და მის საერთაშორისო პოლიტიკას. თუ არის ბატონი შოთა ხაზზე. საღამშვიდობის. საღამომშვიდობის, სასიამოვნო თქვენთან საუბარი. აქვე უნდა მეთქვა, რომ თქვენ გვიერთდებით ამერიკიდან. არა. არ ხართ ამერიკაში, ამჯერად არ ხართ ამერიკაში. არა. ჯერჯერობით იქნება თბილისში ვარ. მოკლედ, მაგრამ ძალიან კარგად იცნობთ ამერიკის ამბებს და იმ ამბებს, რომელზეც დღეს უნდა ვისაუბროთ და არა გარჩიეთ შემთხვევით ამ თემაზე სასაუბროთ. ბატონ შოთა, მოდი დავიწყოთ ცოტა თავიდან, რომ აყურებლისთვის იყოს უფრო ცხადი. დღეს ბუნებრივი ამერიკის საგარეო პოლიტიკაზე როცა ვსაუბროთ, აქტუალურია თურქეთის კონტექსტი, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი ღონისძიებები, არ ვიცი თუ ქვია თუ არა, მოხდა ამ დღეების განმავლობაში თურქეთმა, რაც გააკეთა, იყო ძალიან მნიშვნელოვანი ასევე საქართველოს კონტექსტშიც. მოდით დავიწყოთ 2018 წლიდან, როცა თურქეთში ჩატარებული კვლევებით მოსახლეობის მხოლოდ 3% იყო პოზიტიურად განწყობილი ამერიკის მთავრობის მიმართ და ეს აიხსნებოდა იმით, რომ ამერიკის მთავრობა მაშინ სირიის ქურთებით დასახლებულ რეგიონს უჭერდა მხარს. მაშინ პოლიტოლოგები, პოლიტიკოსები იყვნენ მოწადინებული, რომ და მოუწოდებდნენ თურქეთს, რომ ამერიკასთან დაელაგებინა ურთიერთობა. აი გადის ერთი წელი და წელს აბსოლუტურად განსხვავებულ ნაბიჯებს ხედავთ ამერიკის მხრიდან. ამერიკამ გაიყვანა სირიის ტერიტორიიდან ჯარები, სადაც პრინციპში რაღაც უკან მიყვა თურქეთი და იქ აპირებს რაღაც სამხედრო ოპერაციები განახორციელოს ქურთების მისამართით. ამერიკის კონგრესში გაკეთა ძალიან მკაცრი განცხადებები, რომ ტრამპმა ესე უხეშად თუ რა ვთქვათ, მიუგდო ქურთები თურქეთს განადგურებისთვის. აი გვითხარით რა მოხდა, რა ხდება საერთოდ და რას უნდა ველოდოთ ორი სახელმწიფოს აი ამ ქმედებებით? ძალიან სახიფათო და სამწუხარო რაღაცა მოხდა. ამერიკამ ფაქტობრივად უღალატა თავის მნიშვნელოვან პარტნიორს ქურთებს, რომლებმაც გადამწყვეტი როლი ითამაშეს ISIS-ის დამარცხებაში თავის დროზე და საკმაოდ უჩვეულო რაღაცა მოხდა, რის გამოც რესპუბლიკელების, როგორც თქვენ თვით და დემოკრატების გმობენ პრეზიდენტ ტრამპის ამ ხმედებას, რომ ამერიკამ ფაქტობრივად მიატოვა ხალხი, რომელმაც გადამწყვეტი როლი ითამაშა იმ მისი შესრულებაში, რომელიც მან დაისახა თავის დროზე ISIS-ის დამარცხებით. მიატოვა თურქეთის ამარა, რომელიც დაპირისპირებულია ამ როჟავას
ქურთულ ძალასთან 80-იანი წლებიდან და სავარაუდოდ ახლა თურქეთი მათ ამოწყვეტას დაიწყებს და ამერიკა ამაზე თვალებს დახუჯავს. ასევე ალბათ საგრძნობელია აქ, რომ ამით ამერიკამ პირდაპირი დარტყმა მიაყენა მთელ ევროპას, რადგან თითქოს ეს მხოლოდ თურქეთის და როჟავას პრობლემაა, მაგრამ რეალურად ამ ხმედებით დარტყმა მოხდა ასევე ევროპაზე, რადგან ევროპას აქვს შეთანხმება თურქეთთან, რომ თურქებსმა მიიღოს დევნილები სირიიდან იმის მაგივრად, რომ ისინი მიიღოს ევროპამ რამოდენიმე მილიარდიანი შეთანხმება აქვს თურქეთთან. და ეხლა თურქეთი არის იმ პოზიციაში, რომ შეუძლია ევროპის ფაქტობრივად მორალური შანტაჟი და იმის თქმა, რომ თუ თქვენ არ გაჩუმდებით და თვალებს არ დახუჭავთ იმაზე, რომ ჩვენ ვანადგურებთ თურქებს, მაშინ ჩვენ შემოუშვებთ ევროპაში იმ სირიელთა ტალღას, რომელსაც აქამდე ვაჩერებთ. ბატონო, დაქვე უნდა კითხოთ, სანამ გადავალთ ქრონოლოგიურად კიდევ სხვა თემებს დაუბრუნდებით. ტრამპმა თქვა ტვიტერზე, დაწერა, რომ არ მიუტოვებია მას სირია. რითი უნდა აუხსნათ, აი როგორ ახსნით თქვენ ტრამპის ამ განცხადებას და ამ პოზიციას? ეს არის რაღაც საერთაშორისო საზოგადოების დასანახად გაკეთებული განცხადება? რას ფიქრობს ტრამპი, რა აქვს ჩაფიქრებული? თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ ამბობს სხვა რამეს და რეალურად ჩვენ ხედავთ, რომ სხვა რაღაცები ხდება? რა თქმა უნდა, ძალიან რთულია ტრამპის ტვიტერის გამონათქვამებზე ან ნებისმიერ სხვა ფორმის გამონათქვამებზე სერიოზულად ლაპარაკი. რეალურად დასფიქრობს ტრამპი, შეუძლებელი შეკითხვა, იმიტომ რომ პირველ რიგში უნდა გავიაზროთ ჩემის აზრით, როგორი ანომალიური მოვლენაა პრეზიდენტ ტრამპი და მისი ადმინისტრაცია ამერიკის ისტორიაში. და ქართულთან კონტექსტზე ცოტა რომ იმას ვნა, მე მგონი ბონდი გააზრებული საქართველოში არ არის ტრამპის და ტრამპიზმის ფენომენი საქართველოში და ამერიკაშიც ბონდი ვიტყოდი რომ არ არის გააზრებული, მაგრამ არ განსაკუთრებულად ბრმები ვარ ამისადმი. ის აღიქმება როგორც ერთ-ერთი ჩვეულებრივი მორიგი პრეზიდენტი, რომელსაც თავის რაღაც მიზნები აქვს, რაღაცას მოწონს, რაღაცას არ მოწონს, თითქოს ჩვეულებრივად ვაგდებს ცხოვრებას. არადა ეს არის აბსოლუტური ანომალია, რომელიც არ გვევს როგორც შიდა ამერიკულ დემოკრატიულ წესრიგს, ისე საგარეო ამერიკულ პოლიტიკას, რომელსაც ყოველთვის ჰქონდა მოხტონდა ჩვენ ეს მარჯვნიდან უყურებდით, მარცხნიდან უყურებდით, არ აქვს მნიშვნელობა. ამერიკულ გარეო პოლიტიკას ყოველთვის ჰქონდა გარკვეული სიმყარე და ტრაექტორია, მიუხედავად იმისა, თუ დემოკრატი თუ რესპუბლიკელი იყო ძალაუფლებაში. შოთა, როდესაც საუბრობთ მოსულამ ამ დაამთავრა ასე, ტრამპის მოსულამ სწორედ ეს თანმიმდევრობა დაარღვია. ანუ ახლეთშილი ამერიკა არა მხოლოდ შიდა პოლიტიკურ ვითარების გამო და შინაური პოლიტიკის ვითარების გამო კიდე ცალკე ახავია, მაგრამ ასევე ამერიკული საგარეო პოლიტიკა გახდა აბსოლუტურად არაწინასწარ მეტყველადი. ყველაფერი შეიძლება რომ მოხდეს და შესაბამისად ტრამპმა რა თქვა ტვიტერზე არაფრის მაჩვენებელი რეალურად არ არის, გარდა იმისა რომ ეს არის ადამიანი, რომელიც მაქსიმალურად ცდილობს რომ დაფაროს თავისი ხმედებები და წარმოაჩინოს დაიცვას თავისი თავი. მაგრამ ის რომ ტრამპს რა გარკვეული პოლიტიკა რეალურად ესუნდა, მაგრამ მე ესეთი ძალიან საშიშ დროში ვცხოვრობ, თუცა უკვე ამერიკულ საგარეო პოლიტიკაზე, სწორედ მისი მწიფე და არა კონსტანტური ხასიათისა. კონსტანტები თუ არსებობდა ამერიკულ საგარეო პოლიტიკაში, დღეს ისინი ყველა მოშლილია და სწორედ ამის გამო არის შესაძლებელი რომ მოხდეს ისეთი რაღაც, რომ გუშინ ვიყავით პარტნიორები, მაგრამ დღეს შეიძლება ვიყავათ.
აი ზუსტად ეს არის შეთა საინტერესო, როდესაც ვსაუბრობთ ამერიკის საგარეო პოლიტიკის შესახებ და მყარ ურთიერთობებზე, პარტნიორობაზე საქართველოსთან მიმართებაში, რამდენად შეიძლება იყოს ასე ვთქვათ სანდო მხარდაჭერა. ერთი არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა და საკითხი და ასევე მეორე მნიშვნელოვანი თემა, აი ეს კონკრეტულად მიმდინარე მოვლენები, როგორ შეიძლება აისახოს საქართველოზე, როგორც ეკონომიკური მიმართულებით, ასევე უსაფრთხოების საკითხის გათვალისწინებითაც. Ну, экономикури мхарит ეხა რეგიონში ომი და ტოვილების თალღები, მე არ ვთქვი კომპეტენტურად, რომ თქვა კომენტარი გავაკეთო, ან ვიცინა სამეთქო ამან რა გავლენა შეიძლება იქონიოს, თუმცა პოზიტიური გავლენის შესაძლებლობა ცოტა შედადა მხოლოდ ცუდი შეიძლება მოყვეს ამას, თუმცა ამაზე ძალიან სიბრმავეა ქართულ საზოგადოებაში, ხო, ანუ სულ რამოდენიმე 1000 კილომეტრის დაშორებით ბომბა ან ხალხს და ჩვენთან თითქოს არაფერიო, მაგრამ უსაფრთხოებას რაც შეეხება, ანუ აქ თუ სწორედ მესმის ჩვენი მიწითება და რუსეთს გულისხმობს და საქართველოს რუსეთის ურთიერთობას და საქართველოს უსაფრთხოებას რუსეთთან ურთიერთობაში, ჩემის აზრით სამწუხაროდ აქაც მოშლილია ყველანაირი კონსტანტა და აქაც აღარაფრის გარანტია არ არის. აქედან გამომდინარე, ყოველ შემთხვევაში მე ძალიან ველი 2020-ის ამერიკულ საპრეზიდენტო არჩევნებს, იმიტომ რომ იმედი მაინც ის არის, რომ იქნებ დაბრუნდეს რაღაცა წესრიგი, რომელიც აქამდე არსებობდა. შოთა, თქვენ უკვე ახსენეთ რუსეთი და იმ თემაში, რაზეც ჩვენ საუბრობთ, ახლა ამერიკის საგარეო პოლიტიკა, თურქეთის ფაქტორი, საქართველოს კონტექსტი, ბუნებრივია გვერდს ვერავლეთ რუსეთს, ხომ? მით უფრო იმის გათვალისწინებით, რომ ბოლო პერიოდში თურქეთის ხელისუფლების დაახლოება რუსეთის მთავრობასთან უკვე არის ძალიან თვალშისაცემი, იგივე იარაღის შესყიდვა, შეხვედრები ერდოღანის და პუტინის და რაღაცა დათბობა და დათკბობა ამ ურთიერთობის და რაღაც შორიდან ისე ჩანს, რომ ერდოღანს აქვს რაღაც აი ამ აღმოსავლეთთან პარტნიორების ძალიან დიდი იმედი და შეიძლება რაღაც გარანტიადაც წარმოუდგენია ალბათ. იმიტომ რომ მისი ქმედებები და ამერიკასთან უთანხმოება მიანიშნებს იმაზე, რომ სუვერენობისკენ აქვს მიდრეკილება აი ამ გარანტიებით თურქეთს, ხო? არ ვიცი, შესაძლებელია ჩემი მოსაზრება და თქვენ არ მეთანხმებით, თქვენი აზრი მითხარით. მაგრამ აი ამ სამ კუთხეში, რუსეთი, ამერიკა, თურქეთი და მათი ურთიერთობები, რამდენად არის მნიშვნელოვანი და რაზე გავლენას მოახდენს ის საქართველოზე? მით უფრო როცა რაღაც ერთი მხრივ მეზობელი არის თურქეთი და ნატოს წევრია, ამერიკასთან ჩვენ მისწრაფება გვაქვს და დასავლეთისკენ და დიდ მოკავშირედ მივიჩნევთ და გვერდით კიდევ არის რუსეთი ძალიან დიდი კონტექსტით გათვალისწინებით. აი ჩვენს ადგილს და როლს სად ხედავთ მომავალში? ანუ ჩვენთვის ჩემთვის ასეთ პრობლემა ის ჩვენ სამომავლო საქართველოს მომავლის დეტალებზე ვერ გეტყვით, მაგრამ ჩვენთვის პრობლემა არის ის, რომ დღევანდელი პოზიცია არის ის, რომ ამერიკა გადის იმას პარიზიდან, რომელზეც ჩვენ გვინდა რომ ის იყოს, ხო? ანუ თითქოს ერთი სულ შესაძლოა ამერიკული იმპერიალიზმის კრიტიკა და ვიღაცას მაცნივაც თქვათ გაუხარდეს, რომ ამერიკული იმპერიალიზმი შევიწროებულია იმიჯი, რომ ის საერთაშორისო ასპარეზზე ახლა უკანიხევს, მაგრამ რეალურად არსებობს ჩარევა და არსებობს ჩარევა, ხო? ანუ სამწუხაროდ იქ სადაც ჩარევა საჭიროა, იქ აღარ ერევა ამერიკა და სადაც არ არის საჭირო ჩარევა, იქ ერევა, ხო? ანუ არასწორი აქცენტებია დასმული და რაც შეეხება ამ სამ კუთხეს, რომელზეც თქვენ შემეკითხეთ, ხო, უბრალოდ ჩანს ისე, რომ რეგიონი ზოგადად, არა მხოლოდ საქართველო, შესაძლოა მიტოვებული იყოს, მაგრამ საქართველო აქ არ არის მთავარი ამ თამაში, ხო? აქ ჩვენ პაიკი თუ არ ეგეც კიდე კარგია, ბევრად უფრო დიდრამეზია დარაზმული პუტინი, დიდრამეზია დარაზმული ერდოღანი,
ფაქტობრივად ევროპის მოშლა დაშლაზე, ფაქტობრივად ამერიკის მოშლა დაშლაზე და დღესდღეობით გამოიყურება ისე, რომ მათ წინააღმდეგობა არ აქვს, ამერიკისთან წინააღმდეგობა არ აქვს, იმიტომ რომ ამერიკას ჰყავს პრეზიდენტი, რომელიც პირდაპირ და არაირიბად რო ვთქვათ, ეთაყვანება დიქტატორებს, ხო? ერდოღანის და პუტინის გამაერთიანებელი ნიშანიც ეს არის და არ მხოლოდ ამ ორ დიქტატორს, ხო? ზოგადად მიდრეკილება აქვს ავტორიტარიანიზმისადმი ტრამპს, მაგრამ შესაბამისად აქედან გამომდინარე მე ისევ გაუსმებდი იმას, რომ ის რაზეც ქართველები ხშირად არ ფიქრობენ, ანუ ამერიკული შიდა პოლიტიკა დღეს განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. იმიტომ რომ ამერიკის გარე პოლიტიკა პირდაპირ გადაწყვეტილი იქნება შიდა პოლიტიკით და რა სიტუაცია იქნება 2020-ში. შოთამ, ასევე ძალიან საინტერესოა, როგორც თქვით, როგორც აღნიშნეთ, აქ იკვეთება უფრო დიდი მიზნები, როგორც თურქეთის მთავრობის, ასევე სხვადასხვა ქვეყნის. მაშინ რა ადგილი შეიძლება ეჭიროს ამ კონკრეტულ ამოცანებს, რაც თურქეთის მთავრობამ, ასე ვთქვათ, გაავრცელა, როდესაც სამხედრო ოპერაციას აპირებდა, იწყებდა და ეს ამოცანები შეიძლება ყოფილიყო ექსტრემისტული დაჯგუფებების განადგურება, უსაფრთხო ზონის შექმნა, კადის სამხრეთ ნაწილზე და ასევე სირიელი დევნილების დაბრუნება საკუთარ სახლებში. მაშინ როგორ შეიძლება შევხედოთ ამ ამოცანებს და რა კონტექსტში განვიხილოთ? ანუ ერდოღანზე მე მგონი ის საქმეა, რომ თუ იყო დრო, როდესაც მას შიდა სტამბულის რეგიონში განსაკუთრებით ჯირიეთ ხრებოდა და პოპულარობაც კარგავდა, დღეს სირიელთა შემოსევა, მონდი ეს უკრაშად რო ვთქვათ თურქული პერსპექტივიდან, ხო, ძალიან ბევრს აწუხებს თურქეთში და ქურთებზე, სირიელებზე, ამ ყველაფერზე ოპერირება და აპელირება და რეაქცია ერდოღანს აძლევს საშუალებას, რომ განემტკიცოს თავისი ძალაუფლებრივი პოზიცია საკუთარ ქვეყანაში, ხო? როდესაც ყველაფერი თითქოს მიდიოდა იმისკენ, რომ ოპოზიცია შესაძლო იყო განვითარებულიყო და სანაირად დასრულიყო საქმე, მაგრამ პირიქით დღეს ის უფრო მყარედ მოაჯდება თურქეთს, უფრო მეტი ბერკეტი იქნება ევროპის წინააღმდეგ და ევროპასთან სავაჭროდ და როგორც ბაშარ ალ-ასადი მოაჯდა სირიას, ისე მოაჯდეს თურქეთს და კიდე დიდი ხანი იყოს და თურქეთის პუტინი იყოს, მოდი ესე ვთქვა. შოთა, ჩვენ კიდევ ქონდა კითხვები, ბუნებრივია, ძალიან საინტერესო იქნებოდა თქვენი მოსაზრება, თუმცა ჩვენ პროდიუსერები გვეუბნებიან, რომ დროში ვერ ვეტევით და ამიტომ ეს კითხვები მომავალი ეთერებისთვის გადავდოთ, აუცილებლად უნდა დაბრუნდეთ თქვენ ჩვენს ეთერში და გავაგრძელებთ ამაზე საუბარს. დღეს კი უნდა ვიტყვით მადლობა. ძალიან მოკლედ ვიტყოდი, ძალიან კიდე პატარა რაღაცას, ანუ ის რომ ტრამპი ანომალია ამერიკულ პოლიტიკაში, ჩვენ არ უნდა აღვიქვათ ეს როგორც გაკვეულ დავანტყოფობა ყო ტრამპიზმი, რომელიც შეეყარა ჯანსაღ კორპუს, ჯანსაღ სხეულს, ნაციონალურ სხეულს, ხო? რადგან ვისურვებდი თქვენთან მომავალში ლაპარაკს, იქნებოდა თუ ის, რომ როგორც არ მოშვა ამერიკულმა ლიბერალურმა დემოკრატიამ ტრამპი, ანუ ტრამპი არ არის დაავადება, ის დაავადების სიმპტომია. და ამაზე იმედია ვიბჟელებთ ერთად და სხვაგან. დიდი მადლობა. ამდა კიდევ სხვა ბევრი თემა არის სასაუბრო საქართველოს კონტექსში, რაც არის მნიშვნელოვანი. მადლობა, შოთა, დაგემშვიდობებით. ჩვენ კი უნდა გადავიდეთ, მარია, ასევე სწრაფ რეჟიმში უნდა გადავიდეთ მორიგ თემაზე. დღეს პარასკევია და უკვე ტრადიციული რუბრიკიდან თათოს ცხოვრება მორიგ ეპიზოდს ნახავთ. ეპიზოდის სახელია ბორბალი და თათო იმ ეტაპის შესახებ მოგვიყვება, როდესაც ველოსიპედიდან დაუგეგმავად ეტლში გადაჯდა.
ჩვენ შეგვიძლია თათოს უკვე ტრადიციული რუბრიკა ვნახოთ და შემდეგ დავბრუნდებით სხვა ჰეშტეგით ეთერში. გამარჯობა. დღეს იდეაში სხვა ეპიზოდი უნდა გადაგვეყო, თუმცა კომენტარებიდან გამომდინარე გავიკე, რომ ფეხის შესახებ გაქვთ ინტერესი. ამიტომ დღეს გადავიღებთ ვიდეოს ფეხის შესახებ. ბორბლები ჩემი სტიქია, მოკლედ. ისე სხვათა შორის ძალიან მალე გადავედი ველოსიპედიდან ეტლზე. აქ გავჩერდი, კაი? ერთს ვითამაშებ. რომელია მოვიღო? ნუ კიდე რა მოვიღო, მაგრამ არა, კი ვიცი რომ წავაგებ, მაგრამ ესეც ხომ შეიძლება ვცადოთ. მოკლედ ახლა მოგიყვებით ფეხის შესახებ, თუმცა ეს ყველაფერი ხელით დაიწყო და მოკლედ გეტყვით, რომ ეს დაავადება ძალიან ისეთი მოუცნობი იყო და როცა თურმე საერთოდ არ შეიძლება და ოპერაციული ჩარევა, მე ბევრი ოპერაცია გამიკეთეს, რის შედეგადაც მე გართულდა აქეთ ხელზეც დაიწყო, რის გამოც ახაც შეხვეული მაქ ეს ხელი და ერთ დღესაც შევამჩნიე, რომ გამისივდა ფეხი. სიმართლე გითხრათ, ისე ძლიერად ვერ შევხვდი ამ მომენტს, რადგან ხელზე შეჩვეული ვიყავი, მეორე ხელსაც შევეჩვიე, შევეგუე როგორღაც და ფეხზე მართლა გამიჭირდა და 10 დღის განმავლობაში ვცდილობდი, რომ არავისთვის არ მეთქვა, რადგან მქონდა იმის მოლოდინი, რომ ეს ფეხი გაივლიდა, დაცხრებოდა და კივილიც გაივლიდა. ვიცოდი რით უნდა მემკურნალა, რადგან უკვე გამოცდილება მქონდა ხელზე და დავიწყე ჩემით მკურნალობა იმ მასების წას, იმ მალამოების წასმა, იმ წამლების დალევა, რაცაც ვიღებდი ხელის შემთხვევაში. თუმცა ამათი დღის განმავლობაში არაფერი არ იყო უკეთესობისკენ და უფრო და უფრო უარესდებოდა მდგომარეობა, რის შემდეგაც გადავწყვიტე, რომ უკვე ოჯახისთვის უნდა მეთქვა. გარკვეული პერიოდის შემდეგ ფეხი იმ მდგომარეობამდე მივიდა, რომ გადაადგილება შემესღუდა, ვეღარ გადავადგილდებოდი. მიწევდა ან მანქანით გასვლა, სადაც თუ მინდოდა, ან ვიღაცა ხელით გადავყავდი. ხშირად ხუმრობდნენ ხოლმე, რომ გადაზიდვის სერვისია ის, ვინც ანუ მე გადამიყვანდა ყველგან. და ერთ ან ექიმებთან ვიყავი, ან სახლში. სხვა არსად აღარ ყოფილა, რადგან ვეღარ გადავადგილდებოდი ჩემით და ვაპროტესტებდი იმას, რომ სხვას აღარ უნდა გადავეყვანე, აღარ უნდა ავეყვანე, თუნდაც კიბეზე ან სადმე, და ამიტომ მხოლოდ სახლი და კლინიკა იყო ჩემი ადგილი. და შემდეგ ერთ-ერთ მეგობარმა შემამთავაზა ეტლი. ოჯახისთვის იყო გარკვეულწილად რთული, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რაღაცა უცხო იყო ეს ნივთი ოჯახისთვის. გარკვეული პერიოდის შემდეგ ყველას ავხსენი, რომ ეტლი არ იყო ის ნივთი, რომელიც მე რაღაცაში დამაბრკოლებდა პირიქით, და ეს არის ის, რაც დამეხმარებოდა მეტად აქტიური რომ ყოფილიყავი, და ამის ახსნა გაამართლა.
და დღესდღეობით ისეა რომ 13 წლის მოწესრიგებაზე დაწენვაზე ჩემზე მეტად ზრუნავს ჩემი ოჯახი. თქვენს მეგობარს, თქვენს მეზობელს, ან ნაცნობს, ოჯახის წევრს, რაიმე დაავადება აღმოაჩნდა, რაც აქამდე, ნუ, არ ქონია და რაღაცა ცხოვრებაში რაღაც გარდატეხა მოხდა დღეს. იცოდეთ, რომ ეს არ არის დასასრული. რაღაც ახალი რომ ხდება ჩვენ ცხოვრებაში, პირიქით. შეიძლება, რომ ახალი შესაძლებლობები გაგვიჩნდეს. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ცოტა უფრო მეტი ძალის ხმევა ჭირდება, რადგან უფრო იოლია ვიყოთ სახლში, ოთახში. დავჯდეთ, თუმცა ეს არ არის გამოსავალი, რადგან რაც არ უნდა ის დაავადება დაგვიდგინონ. ვერცერთი დიაგნოზი ვერ იქნება ჩვენზე ძლიერი. ყველანაირ დაავადების მიუხედავად შეგვიძლია რომ ვიყოთ ბედნიერები, რადგან ვერცერთ დაავადება ვერ განაგებს ჩვენს გრძნობებს და ემოციებს. ნახეთ, მარი მორიგი რუბრიკა, ეპიზოდი თათოს ცხოვრებიდან და ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ძალიან ბევრი გამოხმაურება აქვს თათოს სხვადასხვა ეპიზოდს, უფრო მეტ ადამიანს აინტერესებს სხვა საკითხებიც თათოს ცხოვრებიდან და თათოს ცხოვრება ერთგვარ მოტივაციად იქცა სხვებისთვის. მომდევნო ეპიზოდები ვფიქრობ, რომ უფრო თამამი იქნება, უფრო თამამ თემებზე ისაუბრებს თათო, ვიდრე აქამდე გაუბედავს ვინმეს, რომ ეთქვა. მოკლედ ეს იყო თათო და დღეს გოგო ვის საერთაშორისო დღე არის და აქვე თათოს ულოცავ ამ ძალიან მაგარ გოგოს, გოგოების საერთაშორისო დღეს. ახლა უნდა გადავიდეთ ესმა გუმბერძესთან, რომელიც არანაკლებ ძალიან მაგარი გოგოა. ესმას თუ ესმის ჩვენი ხმა. მოკლედ შევახსენოთ მაყურებელს, გაეროში საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენელი ესმა გუმბერძე სიტყვით 2 ოქტომბერს გამოვიდა. 5 წუთის განმავლობაში ესმა მისაუბრა ისეთ თემებზე, როგორიცაა შეშუმ პირებისთვის არსებული რეალობისა და გამოწვევების შესახებ, განათლების ხელმისაწვდომობა, ასევე ოკუპირებულ ტერიტორიებზე შეშუმ პირების ყოველდღიურობის შესახებ და სხვა. წლებია უკვე ესმა სამოქალაქო აქტივისტია და აღნიშნულ და სხვა თემებზე არაერთხელ უსაუბრია. სათქმელი რომ კიდევ ბევრია ეს კარგად ვიცით და სწორედ ამიტომ ეხლა ესმა შემოგვიერთდება სოციალური ქსელით ჩაგვართვება და მასთან დავიწყებთ იმ თემების მიმოხილვას, რაც იყო გაეროს დღის წესრიგში. ესმა, საღამოშიდობის გესმით ჩვენი ხმა. ჩვენ ესმას ხმა არ გესმის სამწუხაროდ. პროდიუსერს თხოვ რომ მოაგვაროს. ესმა, გესმით ჩვენი ხმა. ესმას ხმა დავუკავშირდებით. მანამდე კი ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ესმას სიტყვით გამოსვლის კადრები ნიუ-იორკში გაეროს კომიტეტზე. ეს იყო პირველი შემთხვევა, როცა შეშუმ პირების ხმა გაისმა გაეროს ტრიბუნიდან. ბუნებრივია, ქართული მედია საშუალებები საკმაოდ დიდ დროს უთმობენ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების პრობლემებზე საუბარს და მათ შორის არის ჩვენი გადაცემაც, მაგრამ მასშტაბებს თუ გავითვალისწინებთ, ეს ტრიბუნა იყო ძალიან მნიშვნელოვანი იმ პრობლემებზე და იმ გამოწვევებზე სასაუბროთ, რაც არსებობს ჩვენს ქვეყანაში და რაც არსებობს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების მიმართ. ესმა, მე მგონი, დაგვიბრუნდა უკვე. ესმა, გესმით ჩვენი ხმა. ჩვენს გესმის. საღამოშვიდობის, ესმა. თქვენი გამოსვლის ვიდეო ჩვენ ნახეთ უკვე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენ პირადად უთხრათ ჩვენს მაყურებელს, რა იყო ეს ყველაზე მნიშვნელოვანი გზავნილი, რომელიც თქვენ ამ ტრიბუნიდან, გაერეს ტრიბუნიდან გააჟღერეთ. მე უკვე ვთქვი, რომ ეს იყო პირველად შესაძლებლობა, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს ქონოდათ ესეთი მაღალი ტრიბუნა, ამ თქვენს გამოწვევებზე სასაუბროთ.
დიახ, მოგესალმებით. ძალიან საინტერესო იყო, რომ რეალურად ძალიან ბევრი ქვეყნის და სახელმწიფოს წარმომადგენელი საუბრობდა შიშიმობისთა უფლებებზე, ახსენებდა შიშიმობისთა უფლებებს, სწორედაც აი მესამე კომიტეტზე, რომელიც სოციალურ განვითარებას ეძღვნებოდა, სადაც მეც ასევე გამოვედი სიტყვით, თუმცა შიშიმობირები ჩემ გარდა იქ პრინციპში არ იყვნენ წარმოადგენილნი იმ კომიტეტზე. და საინტერესო იყო ამის მოსმენა გვერდიდან, ანუ ჩვენ შესახებ, თუმცა უკვე ჩვენი მონაწილეობითაც, ვინაიდან მეც იქ ვიყავი იმ წუთ. დიახ, მე ვისაუბრე, რა თქმა უნდა, შიშიმობისთა უფლებებზეც ახალგაზრდულ ჭრილში, ვინაიდან ახალგაზრდობის საკითხებზე უნდა მესაუბრო და საქართველოში ახალგაზრდებისთვის არსებულ ვითარებაზე და ვისაუბრე იმაზე, თუ რამდენად ყველა ადამიანი მართლაც რომ უნიკალურ ბარიერებს აწყდება, იმიტომ რომ შეიძლება ერთდროულად რამდენიმე უცირესობის წარმომადგენელი იყო, შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი სხვადასხვა რომელიმე ერთ უცირესობას მაინც მიეკუთვნებოდეს, ამა თუ იმ თავისი ცხოვრების წესით და მდგომარეობით. ხო, თუნდაც ერთ-ერთ მაგალითად მოვიყვანე, გოგონა, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრობს, ამ შემთხვევაში გალში, და თან არის შიშიმობირი, არის უსინათლო და მისთვის არც იქ არ არის არავითარი საგანმანათლებლო საშუალებები, პლუს არის ეთნიკურად ქართველი და ამნიშნითაც ხდება მისი დევნა გარკვეულწილად და არ შეუძლია თუნდაც ქართულად რომ ისწავლოს, არც სკოლები არ არის მისთვის მორგებული მის საჭიროებებზე. ჩამოდის ამის გამო თბილისში, თუნდაც ოჯახს ხანგრძლივი პერიოდებით ვერ ნახულობს, იმიტომ რომ პანსიონში უწევს ცხოვრება და საოკუპაციო ხაზი ხან დახსნილია, ხანაც ვერ ჩადის იქ და ვერ ჩადიოდა ისე მარტივად, როგორც ნებისმიერი სხვა რეგიონიდან ქართველი მოსწავლე და უშუალოდ დაბრუნდებოდა და ჩავიდოდა ოჯახში. ეს მან ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი წამოწია წინ, შეიძლება ითქვას, და შესაბამისად საინტერესოა, როგორი გამოხმაურება იყო კონკრეტულად ამ საკითხთან დაკავშირებით და იყო თუ არა ვთქვათ დისკუსია და შესაძლებლობა იმისა, რომ ეს თემა უფრო მეტად გაშლილიყო. დიახ, სხვა ქვეყნების, ანუ დაახლოებით 50 სახელმწიფოს აქვს ყავს ახალგაზრდობის წარმომადგენლები საქართველოს გარდა, ყველგან თითქმის ეს არის ეს მოხალისეობრივი პოზიცია, ისევე როგორც საქართველოში, და ეს ადამიანები რამდენიმე დღით ან რამდენიმე კვირით ჩამოდიან გაეროში და ისინიც ესე გამოდიან სიტყვით. და ძალიან ბევრი მათგანისგან მივიღე ესეთი უკავშირი, რომ და განსაკუთრებით საინტერესო იყო ესეთი ქვეყნებისგან, რომლებიც ძალიან შორს არიან საქართველოსგან გეოგრაფიულად, მაგალითად ინდონეზიის წარმომადგენელი მოვიდა და მითხრა, რომ ჩვენთვის მე ძალიან შემძრავ ამ ამბავა. ასევე ჩვენ რუსეთის წარმომადგენელიც გამოგვეხმაურა, იმიტომ რომ სიტყვაში რუსეთი მქონდა ნახსენები, კერძოდ კი ის, რომ ანუ გალის რაიონიც და მთლიანად აფხაზეთი ოკუპირებულია რუსეთის მიერ, და როდესაც ქვეყნის სახელს ახსენებ, ძალიან დიდი შანსი არის, რომ იმ ქვეყანას აქვს უფლება, რომ გაქცეს პასუხი და დააკომენტაროს. რა პასუხი გაქცეთ? მათ, ნუ კიდევ ერთხელ ამოწიეს წინ ის თემა, რომ აფხაზეთის დამოუკიდებლობა, ხო, ის რომ მათ ეს აღიარებული აქვს აფხაზეთის დამოუკიდებელ სახელმწიფოდ, და თქვენს რომ ყველა ის ჰუმანიტარული პრობლემები, რომლებიც აფხაზეთში წარმოეჭრება, მოკლედ საქართველოს და აფხაზეთის ხელისუფლებებმა ორმხრივ დიალოგის რეჟიმში უნდა განიხილონ. კარგი, ესმა თუ შეიძლება კითხავთ კიდევ ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვაქვს და მინდა რომ მოვასწროთ. თქვენ გაეროში გამოსვლის დროს ისაუბრეთ ბარიერების იდენტიფიცირებაზე და ერთ-ერთი ბარიერი თქვენ უკვე ახსენეთ გალელი გოგონას მაგალითზე, განათლების პრობლემას რაც ეხებოდა და ასევე სკოლების არარსებობაზე, ხო? რა ბარიერები არსებობს კიდევ იმისთვის, რომ უფრო მეტად იყოს ჩართული შიშუმპირი მაგალითად კულტურულ და სოციალურ ცხოვრებაში, საზოგადოების, და რამდენად ქმედითი იქნება მომდენო ნაბიჯები? აი ამ ტრიბუნის გამოყენება ის შემდეგ შესაძლებელია თუ არა, რომ ველოდოთ რაღაცა ქმედით ნაბიჯებს ამ პრობლემების მოსაგვარებლად? ერთ ვიტყვი, ხო, ზუსტად კი ამას რა თქმა უნდა სიმბოლური მნიშვნელობა აქვს.
მე წელს შევხვდი სხვათაშორის კატეგორიას ელჩს გაეროში, რომელიც სრულფასოვანი დიპლომატს, რომელიც არის უსინათლო და მის შესახებ წლების წინ ვიცოდი ჯერ კიდევ და მაშინ ვამბობდი, რომ აი უკვე სხვა ქვეყნებიდან შიშემო დიპლომატები ყავს და ჩვენ კიდევ ანუ ახალგაზრდობის წარმომადგენლის დონეზეც ვერ მიგვიღწევია ინკლუზიისთვის. თუმცა წელს აი ამარჩიეს კიდეც, ეს არის რაღაც საკითხების გაშგერების შესაძლებლობას მაძლევს, თუმცა რა თქმა უნდა ის უფრო სიმბოლური ნაბიჯი არის და მნიშვნელოვანია, რომ ამას მოყვეს სხვადასხვა ღონისძიებები, ხო, პროგრამები, სერვისები შემოპირებისთვის, იმისთვის, რომ მათ რეალურად შეძლონ მასობრივად და არა გამონაკლისის სახით სრულფასოვანი ჩართულობა, ხო, აი თქვენ რაც ახსნეს კულტურულ ცხოვრებაში და სხვადასხვა. ხო, და ჩვენც რა თქმა უნდა აქვე დავამატებ, რომ რუსეთის კომენტარს ჩვენც ჰქონდა შესაძლებლობა და მე პირად რომ პასუხი გამეც ამ შემთხვევაში. შევახსენე და გავუსვიხაზი იმას, რომ ოკუპაციის კითხვა სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ არის უკვე ასეთად წოდებული და ის რომ რუსეთი რეალურად ძალიან სერიოზულ კონტროლს ახორციელებს იმ ტერიტორიებზე ფაქტობრივად და არა მხოლოდ სამხედრო, არამედ ცხოვრების ყველა ასპექტში და შესაბამისად ადამიანის უფლებების დარღვევებისთვის აფხაზეთის ტერიტორიაზე ის არის პასუხისგებელი. და ისიც ვახსენე, რომ მთლიანობაშიც ძალიან ხშირად გვეუბნებიან, რომ ну вахтен там комитет политизиებას და ვისაუბროთ სოციალურ საკითხებს. ეს მოკლედ თქვენი საუბრიდანაც ჩანს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის თქვენი ჩართულობა აი ამ საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში და თქვენი პოზიციების გამოხატვა ბუნებრივია. ამ თემას ჩვენ დაუბრუნდეთ მომდევნო გადაცემებში უკვე რაც ეხება თქვენს აქტიურობას სხვა საკითხებში. ჩვენ უბრალოდ გვინდოდა რომ აუცილებლად გვეთქვა ამ გამოსვლის შესახებ და ამ შესაძლებლობების შესახებ, რომელიც გაჩნდა ახალი ტრიბუნების შესახებ, რომელიც გაჩნდა, სადაც შეგვიძლია რომ ვისაუბროთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების პრობლემებზე და გამოწვევებზე. მადლობა უნდა გითხრათ, რომ დაგვითმეთ დრო და იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ესმა გუმბერიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. შევახსენოთ მაყურებელს, ახლა კი უნდა გადავიდეთ დღეს დღევანდელი გადაცემის ბოლო ჰეშტეგზე და ცოტა დრო გვაქვს, უნდა მოასწროთ აქაც. და მარი ბოლო ჰეშტეგი შეეხება ხვალდაგეგმილ კონფერენციას ევროპელი სტუდენტები თავისუფლებისთვის ბათუმში რეგიონული კონფერენციისთვის. ემზადებიან კონფერენცია ლექციებისგან, დისკუსიებისა და ცხარე დებატებისგან შედგება და ასობით ადამიანს აერთიანებს. ჩვენ ახლა გიორგი სინაურიძე უნდა შემოგვერთა სტუდიაში ორგანიზაცია ევროპელი სტუდენტები თავისუფლებისთვის წარმომადგენელი. გთხოვთ გიორგი, სტუდიაშია გიორგი. სწორედ გიორგისგან გავიგებთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედი, ცოტა დრო გვაქვს, მაგრამ მე მგონი ამ ცოტა დროში ჩვენ შევძლებთ, რომ ვისაუბროთ ამ კონფერენციის მნიშვნელოვან ასპექტებზე. პირველ რიგში გვითხარით, რა არის მთავარი მიზანი ამ კონფერენციის? სხვა მაღალი სახელი ქვია. მადლობა, რომ მოგვიწვიეთ გადაცემაში. სანამ უშუალოდ კონფერენციაზე დავიწყებ საუბარს, მინდა 2-3 სიტყვა ორგანიზაციაზე გითხრათ და უთხრათ ჩვენს მაყურებელს. ჩვენ ვართ ქართველი სტუდენტები თავისუფლებისთვის, რომელიც უფრო დიდი ორგანიზაციის ევროპული სტუდენტები თავისუფლებისთვის წარმომადგენელი არის საქართველოში და ახორციელებს სხვადასხვა ღონისძიებებს როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებ გარეთ. რაც შეეხება ხვალდ ღონისძიებას, რომელიც ბათუმში არის დაგეგმილი, ეს არის უკვე რიგით მესამე ყოველწლიური ღონისძიება. ეს არის საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ ორგანიზებული კონფერენცია, სადაც იქნებიან როგორც ქართველი ლექტორები, ასევე უცხოელი ლექტორები. და ბათუმის სტუდენტებს და არა მარტო ბათუმის სტუდენტებს ექნებათ შესაძლებლობა მოისმინონ სხვადასხვა თემაზე წარმოებული კითხვები და გაზენ პასუხები. მაგალითად გითხარი ყველაზე მნიშვნელოვანი თემები რომელია? ყველაზე მნიშვნელოვანი თემა მაგალითად ისაუბრებს ზურაბ ჯაფარიძე, როგორიც არის რატომ დეკრიმინალიზაცია და ლეგალიზაცია, ასევე ტორესამოსი ისაუბრებს თემაზე თავისუფლების ძიება ლიტერატურაში, ასევე ყავს უცხოელი სპიკერი, რომელიც ისაუბრებს სოციალიზმზე versus კაპიტალიზმზე, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი თემა არის ჩვენი ორგანიზაციისთვის. მოგეხსენებათ, ჩვენ მხოლოდ პოლიტიკურ და ეკონომიკურ საკითხებს განვიხილავთ თავისუფლების ჭრილში. ამიტომ საინტერესოა აი გასული წლების შეჯამებაც, საინტერესოა სტუდენტებისგან ძირითადად როგორი გამოხმაურება არის და წლევანდელი თემები ასე თუ ისე გავიგეთ, წლევანდელი თემატიკა გასული წლების განმავლობაში ძირითადად რა თემებზე ამახვილებდით ყურადღებას? ყოველ წელს ჩვენ ვიწვევთ უცხოელ სპიკერებს, მაგალითად შაშან ყავდა რამდენიმე ათეული უცხოელი სპიკერი თბილისის ღონისძიებაზე და დაესწრო დაახლოებით 900 ადამიანი. ბათუმის ღონისძიებაზე დაესწრო 300-ზე მეტი ადამიანი, წელს ველოდებით დაახლოებით 400 სტუდენტს. თემებს რაც შეეხება, შაშან ყველაზე საინტერესო თემა იყო განათლების შესახებ კანონი, რა განსხვავებაა სახელმწიფოს მიერ მოწოდებულ განათლებასა და
კერძო განათლებას შორის. სტუდენტებს ყველაზე მეტად დაინტერესა კერძო განათლებას რა პრიორიტეტები აქვს და რა განსხვავება მათ შორის. ამიტომ ფიქრობთ, რომ მომდევნო წლებში ამ თემას დაუთმოთ უფრო მეტი ყურადღება, ვიდრე გასული წლების განმავლობაში? დასწრებაზე უნდა გკითხოთ აუცილებლად. ის თემები, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, არის ძალიან საინტერესო და ძალიან აქტუალური და მე მგონი მომხსენებლებიც კარგად მიხვდებოდა, მაყურებელი მომხსენებლებიც ცნობილები არიან. როგორ იქნება დასწრება? თავისუფალი, გვითხარით სად ჩატარდება და ასე შემდეგ და კიდევ რა ფორმატით? ანუ მე მინდოდა მეკითხა, ეს თემები, რომელიც არჩიეთ, გამიზნული არის იმისთვის, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მიეწოდოთ დაინტერესებულ ახალგაზრდებს, თუ უფრო სიღრმისეულად მიდიხართ და რაღაც დისკუსიებში იწვევთ ამ ადამიანებს და ანალიზის გაკეთების საშუალებას აძლევთ, თუ როგორ არის თავარი? პირველ რიგში ხვალ 11 საათზე ყოველს ველოდებით ინტურისში და დასწრება არის თავისუფალი, სულიად უფასო სტუდენტებისთვის და არა მარტო სტუდენტებისთვის, ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის. რა შეეხება ფორმატს, ჩვენ ვცდილობთ, რომ მხოლოდ მონოლოგის სახით არ იყოს საუბარი, ამიტომ ყველა სტუდენტს შეეძლება კითხვის დასმა, დისკუსიაში ჩაბმა და თავისუფლად ასევე განიხილონ ის საკითხები, რომელიც მათ სურთ მომხსენებლებთან ერთად. რა შეეხება მომდევნო კითხვას, რომელიც დამისვით, დიახ, რა თქმა უნდა, ყველა სტუდენტი შეიძლება მოვიდეს ნებისმიერ დროს და მიიღოს განათლება. სამუშაო ენა არის როგორც ქართული, ასევე ინგლისური, როგორც მოგახსენეთ, ჩვენ ყავს უცხოელი და ქართული სპიკერები. სამი ლექცია იქნება ქართულ ენაზე, ერთი ლექცია იქნება ინგლისურ ენაზე. ანუ შეუძლია ნებისმიერ დაინტერესებულ პირს მოვიდეს და ადგილზე გაიაროს რეგისტრაცია. პირველ რიგში ჩვენ გამოცხადებული გვქონდა რეგისტრაცია დაახლოებით ერთი თვე. ყველა მსურველ შეუძლია გაიაროს რეგისტრაცია. დღესაც არ არის რეგისტრაცია დასრულებული, თუმცა ვინც ვერ მოახერხებს რეგისტრაციის გავლას, შეუძლია პირდაპირ მოვიდეს და კარზე გაიაროს რეგისტრაცია. პრობლემა არ ექნება დასწრება. ხომ არ ვიცით უკვე მომავალი კონფერენციის თემატიკაც, იმიტომ რომ შარშანდელი და წლევანდელი თემატიკა, რაც დაასახელეთ, ზუსტად მიყვება რაღაცა იმ პოლიტიკურ სოციალური ცხოვრების თავარ ასპექტებს, რომელიც გვაგწლიდან წლამდე. რა შეგვიძლია მომდენო წელს პირველ რიგში უტრო აუცილებლად იქნება კონფერენცია ბათუმში, იმიტომ რომ ცდილობთ ყოველწლიურად რეგიონებს დავუთმოთ დრო. რა შეეხება თემატიკას, ჯერ არ ვიცით, თუმცა ვიმედოვნებთ, რომ გაგრძელდება ზუსტად იმ თემატიკით და იმ სიღრმისეულად გავყვებით იმ საკითხებს, რა თემებზეც ეს სამი წელი ვაკეთებდით კონფერენციებს. გიორგი, ასე საინტერესოა ორგანიზაციის შესახებ თქვი, რომ ეს არის საერთაშორისო ორგანიზაციის, ასე ვთქვათ, ნაწილი და საინტერესოა, აი რა სახის აქტივობებს სთავაზობთ წლის განმავლობაში, ასევე ახალგაზრდებს თუ ნებისმიერ დაინტერესებულ პირებს გარდა ღონისძიებისა? მოგახსენებთ, ჩვენი ორგანიზაცია ქართველი სტუდენტების თავისუფლებისთვის, ევროპის სტუდენტების თავისუფლებასთან ერთად ახორციელებს სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებს, როგორც თბილისში, ქუთაისში, ბათუმში და სხვადასხვა რეგიონში. ეს წარმოიცავს მხოლოდ საერთაშორისო კონფერენციებს. ჩვენ გვაქვს ზამთრის და ზაფხულის სკოლები, სადაც ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია ჩაერთოს და მიიღოს მონაწილეობა. ასევე ყველაზე მასშტაბური თბილისის კონფერენცია, რომელიც 2 ნოემბერს ჩატარდება და დიდი იმედი გვაქვს, როგორც ჩარშან, ასევე წელს ბათუმიდან გვეყოლება სტუდენტები და დაინტერესებული ადამიანები დაესწრებიან. მოკლედ, გიორგი, ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ, რომ ჩვენი ეთერი საშუალებით უთხარით მაყურებელს იმ კონფერენციის შესახებ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო არის სტუდენტებისთვის, ახალგაზრდებისთვის. ხვალი მართება ბათუმში და სასტუმრო ინტურში ადგილი მიუთითოთ მაინც და რეკლამაში არ ჩაგვეთქლება იმედია. შეგიძლიათ რომ მიხვიდეთ და დაესწროთ ამ ლექციებს და დასწრება თავისუფალია. იქვე შეგიძლიათ რეგისტრაცია გაიაროთ. თემატიკა ძალიან საინტერესო, რაც თქვა. თუ თქვენ გაქვთ რაიმე კითხვები, განსხვავებული მოსაზრებები ლეგალიზაციასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ პირდაპირ დეკრიმინალიზაციასთან დაკავშირებით. ეს იქნება მაგალითად გავრილობის გამზე, რომელსაც გიორგი მშვენიერაძე ისაუბრებს, ასევე როგორც ვახსენე ლიტერატურაზე იქნება საუბარი და სოციალიზმზე და ყველა თემა არის ისეთი, რომ როგორც სოციალურ ქსელებშიც და რეალურად ჩვენს ირგვლივ ძალიან დიდი დებატები მოყვება ხოლმე, ამიტომ ადგილზე შეუძლიათ რომ გამოთქვან სტუდენტებმა თავიანთი მოსაზრებები. მადლობა გიორგის და მარი, სანამ დავასრულებთ, როგორც აღნიშნე, დღეს არის გოგოების საერთაშორისო დღე და ეს არის თანასწორობისა და გოგოების უფლებების დასაცავად დღე, რომელსაც მსოფლიო აღნიშნავს, თუმცა დღეს სამწუხარო ფაქტით აღინიშნება, შეიძლება ითქვას თუ კი აღინიშნება ეს დღე საქართველოში, რადგანაც ფემიციდის მორიგი შემთხვევა დაფიქსირდა ხაშურში და მე ვისურვებდი, რომ მსგავს გარემოში აღარ შევხვდეთ 11 ოქტომბერს და იყოს ძალადობისგან დაცლილი თანასწორი გარემო, როგორც გოგოებისთვის, ასევე ბიჭებისთვის და ყველასთვის ერთნაირად.
მოკლედ, ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა. ჩვენ ორ შაბათამდე გემშვიდობებით. დაიმახსოვრეთ 7 საათი #ის დროა. შემდეგ ეთერამდე.